Სალამ ალეიკუმ. ალეიკუმ სალამ, გამარჯობათ. კეთილი იყოს თქვენი მოგზანება. მადლობა დიდი. როგორ ხართ? კარგი, მადლობა. თქვენ? მე თქო ჩვენც კაი ვართ, მე თქო კარგად დამყოფი. თქვენი თავი გაცნობა მინდა. მე ვარ ორჰან ბერიძე, ვარ სტამბოლის შოთა რუსთაველის სახელობის კულტურის ცენტრის თავმჯდომარე. დღეს აქა ვარ ენდექში. ენდექის ქართული კულტურის ასოციაციაში ცენტრში ძალიან დიდ მადლობას გიხდით, რომ მიგვიდეთ. მასპინძლობისთვის დიდ მადლობას გიხდით. ჩვენ ძალიან გიგივიხარ რომ ჩვენთან გვესტუმრეთ და გაგვახალეთ. ჩვენც. Bütün გელოდეთ ინშალლა. გამარჯობა ხასიბე ხანო. შენი თავი გაცნობა მინდა. ვინ კეთილი იყოს შენი მოგზანება. დიდი მადლობა. მე ვარ მაჯახის ქართველი. მე თურქულად სკოლაში დავყავლე. თურქული ნაპარაკი სკოლაში დავყავლე. ჩემი დედა, მამა ქართველი არიან. ჩემ შვილებმაც ქართული იციან. სულ კაი. ახლანდელებმა არ იციან. მე ძალიან კაი რაც ხო, ჩემ ვერ ვასწავლე. შვილებმა იციან. მე ვარ ბორჩხელის ასოციაციის თავმჯდომარე. არტვინის ფონდშიც იონეტიჯი ვარ. ამნაირად ისტანბულში ცხოვრობ. ისტანბულში ცხოვრობ. ერთი შვილი ყავდა? ორი შვილი მყავს. ორი შვილი ყავდა. ჩემი დიდი შვილი ქართულ მუზიციანი არის. მუსიკოს აკეთებს. ისინი გამოშვა ვიცი, იცი, სულას ლამაზია, სულას უხდება, ლამაზობას იჯება. ძალიან უყვარს ქართული სიმღერები, მუსიკი. იმპერიის გოგო მყავს. მე თქმა კარგად გიმრავლოს და კარგად გამყოფოს. შეერგებლად გამყოფოს. თქვენი შეერთად მადლობა. ახლა შენ გიცნობ, ლამაზი ქალბატონო, შენ მიგზავნები, კეთილი იყოს შენი მოგზანება. ჩვენს ისე, ჩვენს. მეც მაჯახნელი ვარ, მაჯახნაში დავიბადე, ქართველი ვარ, სტამბოლში გავიზარდე, სკოლაები იქ დავამთავრე. კი, ჩვენ სახლში, ოჯახში ჩემ მამამ ყველა ქართული ენით გემზადე, ქართული ენით ვისაუბრეთ. ეს ძალიან მიყვარდა მე ჩემი დედა ენა, სახლში თურქულას არ ველაპარაკებდი. მე მგონი რომ მე ბევრი ხანი გერდა ქართული კულტურის ცენტრში ხელმომძღვანელი გავხდი, მაშინ წერა-კითხვა დავსწავლე, ლამაზად ქართული ამბანი დავსწავლე, ახლაც კიდევ პირველ ქართული ამბანის დამსწავლელებს ვასწავლი. სულ 11 წელიწად ქართული კულტურის ცენტრში ხელმომძღვანელი ვიყავი, ახლა ორი წელი ნახევარს შოთა რუსთაველში ხელმძღვანელი ვარ. ერთად ლამაზად ვატარებთ, ჩვენ ბოლო ერთად ვართ. ორჰან ბატონი, ხასიბე ქალბატონი, მე, სუზან ქალბატონი, ესენი ჩვენ ვთქვათ, ერთად ვართ. ბათუმში ერთად ჯგუფებზე ვართ. კიდევ წასული კობილეთში, ქუთაისში, აქ კიდევ ჩვენი ქართული სტუმრები მოვიდნენ, კიდევ ერთად ვართ. ცალკე ასოციაციაში ცოტა ვიყო, კიდევ ჩვენ ერთად ერთად ვიყავით. ერთმანეთს კიდევ მეხმარებით. აბა რა არის ძალა ერთობაში. ძალა ერთობაში. ძალა და გემიერობას და სიბრალეს და ერთობაში არის. ერთობაში. რამით ვართ რომ ერთად არ ვიყოთ, რამდენი ვართ? მევყაროთ უნდა რომ ლამაზად ვიყოთ და ერთად ვიყოთ. შენი თავი გაცნობა მინდა ქალბატონო, შენი მოგზავნები. თურქული? ხენდეკელი. არ უშავს. ინდუსტრიები იქიდან იწყება. მოგაგონდა, ძველები მოგაგონდა, ხო. ბურგუნდან ადაფაზარ ხენდეკში მოსულა. ომში. Kendim için. ამაში რაც რომ მოკითხე, დიდი მადლობა. სიამოვნებით. ჩვენს ერთ რას ვებინებოდი და რა ფერხედავთ თურქეთში ჩვენ ქართული ენას, ჩვენ დედა ენას, რა ამბავშია, ვიხაროთ თუ ვიწვალოთ, რა ვქნათ? ვიცვალოთ, რატომ ვიხაროთ, იკარგება და მარტო იკარგება. არა, ვიხაროთ რომ თქვენი პირველი გეუბნები ცოტა თუ ბევრად ვისწავლეთ. მადლობა ღმერთს, მაგრამ საერთოდ იკარგება და ამიტომ უნდა ვიცვალოთ. და საფიქრი საქმე გვაქვს ისე არა? დიახ. რა ვქნათ, რა ვქნათ, აიდე ვიწყოთ თუ გვინდა. ჩვენ გვინდა რომ ენა, ჩვენ ვიცით, ჩვენ წინა ქართულად და მეგმამაიდან ვეფსავეთ. რომ წერა კითხვის ახალგაზრდა ჩვენს მე მოსულებ ახალგაზრდას არ აინტერესებია ჩვენ ქართველი ვინ ვართ, ენა გვაქვს, ამბანი გვაქვს, ესენი ბევრს სწავლობ. ცოტა შევეკითხებით, რა იქნას ვამბობენ, ეს ასე არ არის. ახლა მე ვამბობ, აბა ინგლისურ რომ წედი შეისწავლებდები, ფრანცულ ესწავლებდები, კურსებ ვაღებიებ, ფულ ვიხდით და იმათი შეისწავლობო. ცოტა ემაც ისე ზანა შევათავისოთ, რაც ხავქნათ რომ ასე ინტერესուն შეთავისონ, რაც ხო უნდა ამას ვატარებთ, რომ ახალგაზრდა ჩვენი ენა, ჩვენი წერა კითხვა ქართული კულტურა ყველაფერი გავასწავლოთ და ისე ვეცდებით და აზრი მაქვს შეისწავლონ მათი ისტორია. მე ვამბობ ხოლმე რომ ჩვენ არ მოგდეს ეს დედა ენა, ჩვენ შულებთ ვერ დავაწავლეთ, ჩვენს მეორე მონავალებთ ვერ დავაწავლეთ, ჩვენ ერთ-ერთი და მიწოდა გახდეს. თურქეთში ისე არა? მე დეიდათვის მეთქი არ ვფიქრობ. ჩვენ ასოციაციაში ქართულ ენას ვასწავლით, წერა-კითხვას ვასწავლით. ჩვენი ქართველები არ არიან. სინოპიდან არიან, დიარბაქირიდან არიან, თურქეთის თელ კუთხიდან. ჩვენ ენას დედა ენას იწავლია. მე მგონია ინფო კარგი იქნას ახალგაზრდებს. ჩვენ კურსის ახლა აქ ერთი აზერბაიჯანი მოსწავლეები ყავს, ბურსალი მოსწავლეები ყავს, Konyalı var. კონიალი ყავს. ინშალლა ინფო და დეიწავენ. შენ რა მე ხარ? თუ ვკითხავ ამის რატო როის არ დეკარგის, ასე არ დეკარგის. ჩემი გოგო არის, ეს შევხედავ, უდი ინგლისური რამე ვეგევგენი, ინგლისური არ არის, ფრანცუზი არ არის. რა არის ეს მეთქი? ქორეის არის. რატომ? იქაური ფილმები იმათ უყურებს, იმას სერებ, ქორეჯე დეიწავლა. მექტებში ბანა არის, ჟაპონჯე დეიწავლა. ჰა, ეს თუ იქნება, ლამაზი ფილმები გამოვა. მაშინ ქართული ჩვეულებრივი საუბრობასაც საქმე ხდება. ისე არ არის მარტო ჩვენ ერთ ენა როის არ დეკარგის, თუ ტექნოლოგია არის, ერთ ენის ტექნოლოგია არის, სიმღერა არის, ცეკვა არის, ის თუ ინტერესანი იქნა, ლამაზი იქნა, მაშინ არ ბედი არ დაამიწყებია. ამა მარტო ვილაპარაკო, ვისაუბროთ, ჰადეიწავლე, არ იქნება. არ იქნა, ჩვენ ბაღნებ ბილე ვერ ვაწავლით. ისინი იმიწყებენ. დიდვანებმა ბილე დაიმიწყებ, თუ არ იხმარებ. ენა როის არ დაიმიწყება, თუ ილაპარაკე, მაშინ არ დაიმიწყება. ჰადე, ერთი ლექსი. მაშინ წავიკითხო თვითონ ალაში. თურქეთში დამყოფნი ქართველების წინ არის ეს ლექსი, მე მგონია. ენა მოჰაჯირი. ენა მოჰაჯირი ეს ძალიან კარგი ლექსია თვითონ ალვაშისა. რა თეშინაც შენი ეტავი, რაც ვეღარა ხარ ახლა ენა მშობელო ჩემო ამბანო, ჩემი სისხლის და სულის ამბანო. თვალში გისმენენ დაჭრილი კნესი და ამორძალო, ძვირფასო როგორ იყო ცოცხალი, მაგრამ ხელფეხი ვერ ამოძრაო. შექმდი სტამბოლის იზმიტის ბურსას კუთხე კუნძულში, ნაწყენი მტკური, რა გაჭირვებით მძიმედ სულ თავს შეწუხებული უკვდარი გული. ლამაზი სტუდია, ლამაზადაც იკითხე. იქნება კითხვა. ლამაზადაც აპირებ. დიდი მადლობა. რაც ამდენი ვისწავლი, იმდენი იმეც კარგია. აბა, რა ვთქვათ? ეს ვიდეო ნახვამდე თქვენ აქ მოსვლა სულ გიგიხარდა. დიდი მადლობა. გამოხვალ ჩვენთანაც გამეშიყავით. ჩვენ. და უკან გიადობთ სტამბოლში. ინშალლა, ინშალლა. და ერთად საქართველოში. ინშალლა, მე მოგვაწონათ ერთად ვიაროთ, ემ ვისწავლოთ, ემ ვასწავლოთ ჩვენ სამსოფლოში. ინშალლა კარგად იყოს გმადლობა. იმედია. იმედია, მშვიდობით, კარგად იყავთ. ნახვამდის. ნახვამდის. Amo sulara fodigai, ulas hanum cicai.